Parlamentul a dematerializat bulii pacienții care au debis plăbișe să crepse acum de blocaje de dăm. Kitza de așa eronul bancii canon în implementare este miznic, ce se bămis canon cu undeva normatul de debis că musa cema demza deba. Dematerializat bulii pacienții care au debis pacienții care au debis emisii stâne medro de forma de își angajese ce an ateri sahit arse bops. Mati emisii centralul depozitar sistem aș horcel deba da mati sa cu treba da mesa cu trisut slule basa bi angajese am an ateri dastur deba. Sulis axali sa cam de blocaj ce o da rai tabze capitalis bazris ganuitare. დავით აბესაძე, ეროვნული ბანკის ფასიანი ქაღალდების ბაზრის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსი მოვალეობის შემსრულებელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო დავით, მოგესალმებით. Მადლობა თქვენი დროისთვის. ამ ცვლილებაზე ვისაუბრებ, თუმცა მინდა რომ 2023 წლის შეჯამებით დავიწყოთ. არსებობს სტრატეგიის დოკუმენტი 2023-2028, ამ დოკუმენტის ფარგლებში, ან მის ფარგლებს გარეთ, რა გაკეთდა 2023-ში კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის. მოგესალმებით. Madlubat de dimoțavisatvis, martlat zoriat a sotzda samit celi, gamorceul iho, capitalist bazarze, gamorcele bulliacte obevis toa sa zrisit, este hebarogor sa maricul rebel charchos shen, gom da fața gamitarebas, este tavat bazarze, gamorcele bulliacte obevis, megamog optic corporațiul obligație bis bazris segment, am toa sa zrisit, gam sa cu trebuli zrda am segment ma acena, ca or magdat, inațel tanșetarebit, corporațiul obligație bis bazris sectorida, ertelul amiatet miliard lars. Miagția, შემდგომში ასევე შეგვიძლია კონკრეტულად გავაგრძელოთ ასე ვთქვათ მსჯელობა ჩაშლა აი ამ სტატისტიკური მონაცემისა. Ასევე საკანონმდებლო ჩარჩოს თვალსაზრისით თქვენ როგორც ახსენეთ დემატერიალიზებული ფასიანი ხალხების ფლობის შესახებ კანონის დამტკიცება საქართველოს პარლამენტის მიერ, ასევე სეკურიზაციის შესახებ კანონი დამტკიცდა სულ ახლახან პარლამენტმა დაამტკიცა და ესე ვთქვათ კრავს მე ასე ვიტყოდი მეორე თაობის კაპიტალის ბაზრის რეფორმას, რომელიც 2023 წელს ამით სრულდება, ეს მნიშვნელოვანი ფაზა, რომელიც მოიცავს სტრუქტურული ფინანსური პროდუქტებისათვის ჩარჩოს შექმნას, როგორც არის იპოთეკური ობლიგაციები, როგორც არის სეკურიტიზაცია და მასთან დაკავშირებით ასევე დემატერიალიზებული ფასიანი ქაღალდების ფლობის ჩარჩო. ეს ჩვენი აზრით მოგვცემს საფუძველს ბაზრის შემდგომი განვითარებისათვის. დიახ, ჩვენ საუბრობდით კაპიტალის ბაზრის განვითარებაზე 1 წლის წინაც, 2 წლის წინაც. 5 წლის წინაც ვაუბრობდით ამაზე, თუმცა რეალურად სამართლებრივი ჩარჩო ისეთი არ იყო, როგორც უნდა ყოფილიყო. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამართლებრივი ჩარჩო და რაც შექმნილია უკვე წინ უსწრებს, ასე ვთქვათ, განვითარების დონესაც. სამართლებრივი ჩარჩო ეს ზოგადი საერთაშორისო პრაქტიკა არის, როგორც წესი, უფრო წინ უსწრებს ხოლმე, იმიტომ რომ შედარებით უფრო მარტივია სამართლებრივი ჩარჩოს დახვეწა, შედარებით უფრო მარტივია ინფრასტრუქტურის შექმნა. ამ თვალსაზრისით ჩვენ ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროგრესი გვაქვს და გვაქვს ისეთი საფუძველი, რომელიც საკმარისია უკვე შემდგომ ბაზრის განვითარებისათვის. სტატისტიკაც ამაზე მიუთითებს, ანუ ჯერ კიდევ 2020 წელს, როდესაც საქართველოს პარლამენტმა მნიშვნელოვანი რიგი პაკეტები დაამტკიცა ფასიანი ქაღალდების ბაზრის რეფორმის კუთხით, ევროკავშირთან დადებული ასოცირების შეთანხმების მიდან გამომდინარე, მათ შორის 2020 წელს შევიდა მნიშვნელოვანი ცვლილებები კანონმდებლობაში, მე გამოყოფდი საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონს. მანამდე მაგათად 2020 წლამდე საერთოდ არც ერთი საინვესტიციო ფონდი არ არსებობდა. ის შემოფერხებელი ერთ-ერთი ფაქტორი, მათ შორის ჩარჩოს გაუმართლობაც შეიძლება და ყოფილიყო. მას შემდეგ უკვე საინვესტიციო ფონდები უკვე დაარსდა რეალურად. აი ეს ერთ-ერთი მაგალითია, როგორ უწყობს ხელს სამართლებრივ ჩარჩოს არსებობას. კორპორაციული ობლიგაციები ვახსენეთ, ამ ბაზრის გააქტიურება ვახსენეთ, ტენდენციებით ალბათ არის ზრდის დინამიკა კარგია და ტენდენციები ამ მხრივ არის პოზიტიური. მათ შორის ერთ-ერთი თეგეთა ჰოლდინგი იყო ძალიან აქტიური ამ წლის განმავლობაში, რამდენიმე ემისია ჰქონდა. აი ამ ტიპის ასე ვთქვათ განვითარებით რა შეიძლება მივიღოთ კონკრეტულად ობლიგაციების ბაზარზე და შემდეგ გადავიდეთ აქციებზე, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კაპიტალის ბაზრისთვის და საფონდო ბირჟისთვის. დიახ, ობლიგაციების ბაზარი მნიშვნელოვანია თავისთავად და კონტექსტში რომ დავინახოთ, ვთქვათ, ტრაექტორია თუ როგორ უნდა განვითარდეს ფასიანი ქაღალდების ბაზარი. კონვენციური, ასე ვთქვათ, მიდგომა, რაც აპრობირებულია საერთაშორისო პრაქტიკაში, მიუთითებს, რომ ტრაექტორია გულისხმობს შემდეგს: სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარებით იწყება, რომელსაც მოსდევს, ანუ სავალო ფასიანი ქაღალდების კუთხით, შემდეგ კორპორაციულ სეგმენტზე ობლიგაციების ბაზრის განვითარება და ლოგიკურად შემდეგ უნდა ეს გაგრძელდეს სააქციო ბაზრის და წილობრივი ინსტრუმენტების გამოჩენით ბაზარს დამკვიდრებით და აი ეს უნდა იყოს, ესე ვთქვათ, დასრულება აი სრული ციკლის, როდესაც
შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფასიანი ქაღალდების ბაზარი რეალურად საქართველოში არის განვითარებული ქვეყნისათვის დამახასიათებელ პირობებს აკმაყოფილებს. ამ ეტაპისათვის ჩვენ უკვე სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების ბაზარი განვითარებულია საკმაოდ და შესაბამისად ამას უკვე ლოგიკურად მოჰყვა ის, რომ მათ შორის სახელმწიფოს მთავრობის მიერ განხორციელებული ღონისძიებებით, ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებული ღონისძიებებით, ასევე ერთობლივი ძალისხმევით და კერძო სექტორის მონაწილეობით კორპორაციული ბაზრის სეგმენტიც უკვე საკმაოდ განვითარებულია. სტატისტიკურად დაახლოებით 40% იზრდებოდა ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციული ობლიგაციების სეგმენტი წლიურად საშუალოდ, მხოლოდ წელს გაორმაგება გვაქვს 1.8 მილიარდი ლარი არის და აი ამ ტრაექტორიის შენარჩუნების შემთხვევაში გარდა იმისა, რომ კორპორაციული ობლიგაციები გავყვებით ლოგიკას. ლოგიკა ამაში მდგომარეობს, რომ მას შემდეგ რაც სავალო ინსტრუმენტების განვითარებულია, შემდეგ ეს ქმნის ერთგვარ საფუძველს კიდევ უფრო იმისათვის, რომ ბაზამრა კიდევ უფრო მეტი რისკი აიღოს, რაც გულისხმობს უკვე წილობრივ ფასიან ქაღალდებში ინვესტირებას. ანუ ერთგვარად ფრთხილი მიდგომით, ანუ ყველაზე ურისკო ინსტრუმენტად ითვლება სახელმწიფო ფასიან ქაღალდი, სახელმწიფო ფასიან ქაღალდი, შემდეგ უკვე სავალო ქაღალდები კორპორაციულ სეგმენტზე და შემდეგ უკვე წილობრივი მონაწილეობის ინსტრუმენტები ასევე კორპორაციულ სეგმენტზე. ანუ ეს მიუთითებს ტრაექტორიას მათ შორის იმ კუთხით, რომ ბაზარმა მეტი რისკი აიღოს. ანუ რაც უფრო ვითარდება, მით უფრო და რაც უფრო ნდობა იზრდება ბაზრის მიმართ, მით უფრო მეტი არის ეთქვათ რისკის აპეტიტი ბაზრის მონაწილეებისა, რომ მათ ჩადონ ინვესტიცია და წილობრივ ფასიან ქაღალდებში ინვესტიცია ამისი ერთ-ერთი კრიტერიუმი არის და მაჩვენებელი ინდიკატორი იმისა, რომ ბაზარს ნდობა აქვს. კი ბატონო, რა ახლობით რა პერიოდში შეიძლება, რომ აი ლოგიკურ განვითარებამდე მივიდეთ? მე გულისხმობ წლებს, 24-25-ის ბოლოს, 26-ის ბოლოს, რაზე არის ეს დამოკიდებული ერთი პირველ რიგში და სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, როდესაც ჩვენ სახელმწიფოს ფასიან ქაღალდებზე საუბრობთ, მათ როლზე, შემდეგ მათ მოყვათ კორპორატიული სეგმენტიც, ამ შემთხვევაში რა როლი აქვს სახელმწიფო კომპანიებს? რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მექანიზმი შესაძლებელი იყოს სახელმწიფო საწარმოთა პრივატიზაცია, რასაც რა თქმა უნდა ფინანსთა სამინისტროს კუთხით ეს თქვათ მნიშვნელოვანია, თქვათ მათი ხედვა ამ შემთხვევაში და სახელმწიფოს ხედვა, ეს რა გადაწყვეტილება იქნება? ერთი გზა არის ასე, ერთ-ერთი გზა, ასე ვთქვათ, რაც აპრობირებული არის, შესაძლებელია იყოს ესეც სახელმწიფო საწარმოების მიერ საჯარო თავაზების განხორციელება აქციებისა. მნიშვნელოვანია ყველა ის რეფორმა, რაც სახელმწიფო უკვე განახორციელა, მათ შორისაც აღნიშნეთ თუნდაც დემატერიალიზებული ფასიანი ქაღალდების რეფორმა, რომელიც ემსახურება სტრუქტურ, ანუ ინფრასტრუქტურის კიდევ უფრო დახვეწას და ფასიან ქაღალდების ემისიის და ფლობის ჩარჩოს მიახლოებას კიდევ უფრო მეტად თანამედროვე სტანდარტებთან. შესაბამისად, ეს კომპლექსური მიდგომა საჭიროებს და ჩვენი მოსაზრებით აი სწორედ ეს რეფორმები, სამართლებრივი ჩარჩოს შექმნა, ასევე მხარდაჭერა ღონისძიებებისა კაპიტალის ბაზარზე და უფრო მეტი ინსტრუმენტების გაჩენისა, როგორც აღნიშნეთ, თქვა სეკურიზაციის სამართლებრივი ჩარჩო, ასევე იპოთეკური ობლიგაციები, რაც გულისხმობს კომერციულ ბანკების მიერ გამოშვებული ობლიგაციებს, ასევე მიმდინარეობს მუშაობა საინვესტიციო ფონდების მხარეს დამატებით ინსტრუმენტების გაჩენასთან დაკავშირებით, მაგალითად უძრავი ქონების საინვესტიციო ფონდების ჩარჩო, რაც გულისხმობს საინვესტიციო ფონდებმა, რომელიც უძრავ ქონებაში ჩადებენ ინვესტიციას, მათ მიერ წილობრივი ინსტრუმენტების გამოშვებას, რომელიც შემდეგ რიტეილზე და საცალო ინვესტორებზე იქნება შეთავაზებული. ეს შეიძლება იყოს ერთგვარი წამახალისებელი და წინაპირობა იმისა, რომ შემდეგ უკვე კორპორაციებმაც აქციათა შეთავაზება განახორციელონ. დრო, ანუ რეალურად ეს არის რამდენიმე ფაქტორი ერთობლიობაში უნდა გადაიკვეთოს და შესაბამისად ზუსტი დროის დასახელება არ იქნებოდა სწორი და რთულია კონკრეტული ტაიმლაინის შემოთავაზება. საცალო ინვესტორების ნაწილში, საცალო ინვესტორი შეიძლება იყოს ნებისმიერი ჩვენგანი, ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე, ვისაც ასე ვთქვათ ინვესტიციის და დანაზოგის საშუალება აქვს. ამ შემთხვევაში თქვენ ხართ ზედამხედველობის დეპარტამენტი და სამსახური, თუმცა რამდენად მნიშვნელოვანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება აი ამ მიმართულებებით, რა საინვესტიციო ინსტრუმენტებია თუნდაც აფონდო ბირჟაზე? ცნობიერება და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ თვალსაზრისით. ეროვნული ბანკი ცდილობს, რომ ამ თვალსაზრისით თავისი მანდატის ფარგლებში შეიტანოს წვლილი იმ თვალსაზრისით, რომ
მოქალაქეებმა უფრო მეტი იცოდნენ აი ამ ბაზართან დაკავშირებით, მათ შორის ის რომ ეროვნული ბანკი არის ზედამხედველი და ზედამხედველობის არსი სწორედ იმას გულისხმობს, რომ საცალო ინვესტორები იყვნენ დაცულები და დობის ფაქტორს ეს ქმნის და ჩვენ გვაქვს სხვადასხვა პროექტები, ღონისძიებები, ინიციატივები, რომლებსაც ვახორციელებთ. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია მთავრობის მხარდაჭერა და გამოყოფთი, რა თქმა უნდა, ეკონომიკის სამინისტროს მათ მიერ ამ თვალსაზრისით გაწეულ ძალისხმევას. ყველა მნიშვნელოვანი რეფორმა, რაც განხორციელდა, როგორც რეფორმების გატარების კუთხით სამართლებრივი რეფორმები, ასევე ვთქვათ ბაზრის განვითარების ჭრილში, მნიშვნელოვანია მათი მხარდაჭერა. ჩვენ ამას ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დასაფასებელია და თუ კი ეს გაგრძელდება, ეს ძალისხმევა მთავრობის და ასევე ეროვნული ბანკის, მათ შორის ცნობადობის ამაღლების კუთხითაც, ფიქრობთ, რომ ეს შექმნის დამატებით ფაქტორს, დამატებით წინაპირობას, რომ განსაკუთრებით საცალო სექტორის მონაწილეობა გაიზარდოს ობლიგაციების ბაზარზე? სხვა შორის დადებითი დინამიკა გვაქვს, თუნდაც წელს პირველად მოხდა ლარში დენომინირებული ინსტრუმენტების საჯარო შეთავაზება საცალო სექტორისათვის, როდესაც საცალო სეგმენტის მონაწილეობა საკმაოდ მაღალი იყო. საცალო სეგმენტის მონაწილეობის გარეშე რთული იქნება ბაზრის განვითარება, ლიკვიდობის შენარჩუნება და არსებობა ბაზარზე და შესაბამისად ცნობადობის ამაღლება ამ კუთხით მნიშვნელოვანია. კერძო სექტორის მხრიდანაც ძალისხმევა არის ამ კუთხით საჭირო და ასევე სახელმწიფოს მხრიდანაც და ამ კუთხით ჩვენ მზაობას ვადასტურებთ და ღონისძიებებს ყოველთვის ვცდილობთ განახორციელოთ და მომავალში. კი ბატონო, საპენსიო სააგენტოს დღეს ჰქონდა შემაჯამებელი შეხვედრა ჟურნალისტებთან, მათ შორის გააცნეს 2023 წლის ანგარიში საპენსიო აქტივების და როლი, საპენსიო ფონდის როლი ამ პროცესში როგორია, თქვენ როგორ უყურებთ? სხვა შორის გოგამელიკიძემ თქვა, რომ მომავალ წელს ობლიგაციების მიმართულებით საპენსიო ფონდი მეტად გააქტიურდება და ამ პროცესში საპენსიო ფონდს რა როლი აქვს, როცა განვითარებაზე საუბრობთ საფონდო ბირჟაზე? საპენსიო ფონდის როლი მდგომარეობს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოქალაქეებისათვის დანაზოგების აკუმულირებაში და ჩანაცვლების კოეფიციენტის გაზრდაში. მათი მანდატი უპირველეს ყოვლისა სწორედ ამას მოიაზრებს. ფასიან ქაღალდების ბაზის განვითარებაში წვლილი საპენსიო ფონდის შესაძლებელია იყოს და არის ამ მათი პირველად მიზნის განხორციელების ფარგლებში. ერთგვარად გვერდით იმოდი, ასე დავარქვათ, ეფექტი, რაც პოზიტიური არის, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველად მანდატი მათი არის სწორედ ჩანაცვლების კოეფიციენტის გაზრდა და მოგების დანაზოგების მაქსიმიზაცია მონაწილეებისათვის. თავის მხრივ ეს ლოგიკურად გამოიწვევს იმას, რომ ახალი მოთხოვნის გაჩენა საინვესტიციო ფინანსური ინსტრუმენტების მიმართ საპენსიო ფონდის კუთხით, მოთხოვნის გაჩენა მიუთითებს, იქნება ერთ-ერთი ხელშემწყობი ბაზრის განვითარების, ეს გამოწვეული იქნება, რა თქმა უნდა, მათი მანდატიდან გამომდინარე. ეროვნული ბანკი, რა თქმა უნდა, არის ზედამხედველი საპენსიო ფონდის საინვესტიციო საქმიანობის და ეს ერთ-ერთი დამატებითი პირობაა იმისათვის, რომ დანაზოგები ინვესტირება განხორციელდეს კანონის მოთხოვნების დაცვით და მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია საპენსიო ფონდის როლი თვითონ საინვესტიციო კაპიტალის ბაზის განვითარების კუთხით. ეს როლი მათი პირველადი მანდატი არ არის, მაგრამ არის, ასე ვთქვათ, გაუცილებელი, ასე ვთქვათ, შედეგი, იმიტომ რომ მათი კანონის მიხედვით მათ უნდა განახორციელონ ინვესტიცია სწორედ ფასიან ქაღალდებში. მადლობა ბატონო დავით, წარმატებებს გისურვებთ ახალ სტრატეგიის შესრულებასაც, განვითარებასაც საფონდო ბირჟაზე. ჩვენ ყოველთვის ვაკვირდებით, თუნდაც ვაჭრობის მაჩვენებლებს, სამწუხაროდ არის ხომ თვეები, როცა გარიგებები საკმაოდ მცირე რაოდენობით არის, ნულსაც კი უტოლდება ხოლმე, თუმცა იმედი გვაქვს, რომ სამართლებრივი, თუმცა საფონდო ბირჟა არ არის ერთადერთი კრიტერიუმი, რა თქმა უნდა, კაპიტალის ბაზის კრიტერიუმი, თუნდაც სავალო ინსტრუმენტების კუთხით აღნიშნეთ მნიშვნელოვანი დადებითი ზრდის დინამიკა. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მოწესრიგეთ. მადლობა, დავით აბესაძე იყო ჩვენი სტუმრი, რომელიც ეროვნული ბანკის ფასიანი ქაღალდების ბაზრის ზედამხედველობის დეპარტამენტის უფროსი მოვალეობის შემსრულებელი.